გამარჯობა მეგობრებო. მე ვარ ელენე. მე ვარ მარიამი. და ჩვენ ვარ ჯუჯუ. ჩვენ ვარ ჯუჯუღუნები და გვაპატიეთ სახელზე ბევრი არ გვიფიქრია, იმიტომ რომ რაც ვართ ის დავირქვით. ანუ ბევრი არ გვიფიქრია. მართლა ორივე ჯუჯუღუნა ვართ. ალბათ როგორც 90% ადამიანების. კი. არა? კი, 90%. და გადავწყვიტეთ, რომ ეს იქნებოდა ჩვენი პირველი ვიდეო და ამ პირველი ვიდეოს აზრი და შინაარსი ბევრი არ გვიფიქრია. იქნებოდა Smash or Pass, ოღონდ ფეხბურთის გუნდების ფორმები. ახალი ფორმები. ყველა ტოპ 10 არის, ჯერჯერობით რაც ნახეთ მგონი შემოხარ, ხო? ტოპ 10 არის და პირველი არის ორ წამს ვერ ხვდები რომელია. არსენალი, ხო? არსენალი და ადიდასი. და მგონი Smash. რაღაცა მომწონს, მაგრამ არსენალის ძველ ჯერზისზე თუ ვისაუბრებთ. ნახორწოს. აი მე რაღაც არ მომწონს იმით. ვიცი რა, არა, არსენალის წითელი ფერი. ანუ Smash იქნებოდა PSG-ს იყო ყოფილიყო. იმდენად PSG-ს ფერებია. აი ეს ჩაპასავი. PSG იმდენად PSG-ს ფერებია, რომ რა ვიცი, არსენალისთვის ძალიან ლურჯია. წითელის და ლურჯი შეხება ერთმანეთთან დიდად არ მომწონს. ანუ არ მომწონს რა. ამას არ უხდება. ანუ ეს გეგონება ფლეშისავით აქვს რა. ხაზებს დააკვირდი? ფლეშისავით არა აქვს? ანუ არ მომწონს რა მოსმენჩი რა. კაი. ანუ ამას მე ფეს ვიტყვი. მეც ფეს ვიტყვი მაშინ. ანუ რადგან ეს არსენალია და მაგიტო აი PSG რო ყოფილიყო ალბათ მომეწონა. კი, PSG რო ყოფილიყო ალბათ კი. კაი, შემდეგი არის ეს ეს არის ლივერპული და ადიდასი ისევ ლივერპულის მოსწონს ისი? მეც მომწონს თან Smash. ავია მე მაგა მომწონს. Smash რა. მინიმალურია, არაფერი დიდი არ არის. და სალა უხდება მგონი, რა ვთქვათ. ხო. Madrid. Hala Madrid. Real Madrid-ის და Adidas-ის ისევ. ეს მომწონს რაღაც მოჭი. მაგრამ იმიტომ რომ ჯუდი არის. იმიტომ მომწონს რომ რაღაც პონჩი რა ვერა. მე მგონია რომ ჯუდის უხდება და მაგიტო მომწონს. კი. ამ მეორეს ძალიან დიდად არ უხდება. მაგრამ ეს მომწონს. რაღაცა ამ იმაში ჟაკეტის ფორმა რა. ხო, ჟაკეტის ფორმა აქვს თითქოს. და ძალიან რაღაც პონჩი კაია რა. მე ძალიან მომწონს. მე ძალიან მომწონს Smash. რედსტარი და კაპას აქვს. აუ ძალიან მომწონს. არ ვიცი, აი ძალიან მომწონს. ჩავისმენდი უბრალოდ აი ეს პერანგის ეს რო აქვს. ელი არ მომწონს. ჩვენებსაც ხო ეგაქვს ახლა ახალი. მაგასაც განვიხილავთ. კი, არ მომწონს ეს. მოიცავდა შეკეთე მოვიდა. გაპატიეთ. შევჭამეთ ხეთქეთ და დავუბრუნდით. ცოტა მე ჩემცი და შენიც არ. მოიფარე. რა ფერში მაგარფერშიო. და მე კიდე განვიხილავ რაღაცის ხალხს. სირცხლე არ გადარჩენო. კარგი. შემდეგი ტოტენჰამის და ნაიკის. აუ ეს მომწონს. ეს ფერიც მომწონს. შავი. მომწონს. აიო. შემდეგი არის ატლანტა და ნიუ ბალანსის არც. დინამო თბილისის. კი, დინამო თბილისის ფორმას გავს რატომღაც. ანუ ნახე გავაჩი. მე ვხედი. ტოპირატო. შემდეგ ბარსელონა. საშინელება. აი არსებას. ელენეს და მე დიდად არ გვყავს სიამალი სამწუხაროდ. ხო. უბრალოდ განათამაშის მომენტში ისე ზოგადად. არ თამაში ძალიან კარგად თამაშობს 17 წლის თუ 18 წლის ბავშვთვის. უბრალოდ ბავშვისთვის ჩემთვის ბავშვი. უბრალოდ რა ვიცი, ანუ კი არა. დიდად არც მე არ ვარ, დიდი ფანი არ ვარ. მაგრამ არ მომწონს ფორმა. არ არსებობს. გონია რომ გასაუწყიანი ფერია. ხო, ჭუჭყიანი ფერია რაღაცა და გონია რომ აი უკეთესი შეიძლება და. იცი რა, საწოლში რომ გაცვია, ხო იცი, აი გამოცვლილი. იცი, ხო, ეგაა და თან ბარსელონას ბევრად უკეთესი ფორმა ჰქონდა. აი ეგ ფორმა არ უნდა გამოეცვალა. იცი, ლეგენდარული ფორმა.
ლეგენდარული ფორმა. კი. ლეგენდარული ფორმა. მაშინ მოდი ისიც განვიხილოთ, რომ მაშინ რეალისტაც ლეგენდალური. ლეგენდარული. ჭირს ლეგენდარული. Oxford United და მეორონიო. მაკრონი ნაპატიეთ. ეს რა არის? ეს რას გავს? ბეტმენი. მოდი განვიხილოთ ტოპ აი ძალიან ბედნიერ რომ იმ დროს დავიბადა როცა მესი და რონალდო არიან. კი, შეჩი. იმიტომ რომ ეხლა დაბადებულიყავი და ეხლა ხარ აი ბავშვი რა. რომ უყურებ ეხლა წარმოგიდგენ თუნდაც შენი ის რა ქვია? დანიელი და ნიკომაც და ჩემა გიომაც უკვე ისინი იციან რა ქვია. მბაპე და ნუ ხა ჯუდთან არ მაქვს ძალიან ცუდი ურთიერთობა. მაგრამ ანუ ხო ხდება რა გულისხმობ რა ჯუდი იამალი. ხო არა რაღაც იცი რა момენტია მაგ დროს ანუ ეგ დრო რო გამოვიარეთ ნეიმარი რონალდო და მესი რო პიკში იყვნენ. კი ნეიმარი სალაჰი იყო მაშინ ძალიან მაგარი. სალაჰის იმალე ჩემთან მე გეტყვი ხა თუ გახსოვთ ხალხო იყო ესეთი კარდები რო იყო ფეხბურთელები ხატა კევსთან ერთად მოდიოდა კურსები საღაჯერესიდან და აი თამაშობდით ხოლმე უბანში რა მაგას და ჩინგაჩოს პონტი იყო რაღაცა? არ მახსოვს ეს ხო ეს რო ხო ჩინგაჩოს პონტი მაგას რას ლაპარაკობ თამაშობდი. აი იმდენ ორი ნეიმარი მქონდა მახსოვს უბრალოდ ორი ნეიმარი მოვიგე და ის ორი ნეიმარი რო დავკარგე თამაში აი აი ოღონდ რამდენი ხანი არ ვდებდი ამ ნეიმარის კარტს რომ მეთქი ოღონდ ეს არ დავკარგო თქო და წიგნში მედო რომ ეს არ დავკარგო თქო და დავკარგე მე მქონდა შეგავებული ეგრე რონალდო და მესი ოღონდ აი იმენა ძალიან ბევრი მქონდა რა და ჩემ მეგობრებთან ეგრე რომ თამაშობდი ბაღში იყო უფრო ეგ პერიოდი ჩემთვის რომ ბაღში თამაშობდი ბაღიდან სკოლაში კი და მაშინ დავკარგე ყველაფერს არ იყო ეგ ბაღში თამაშობდი წლიანები. ჩვენ როდის 12-ში შევედით ჩვენ სკოლაში წესით. 12 წელში. ანუ მე მახსოვს რომ სკოლაში ვიყავით ეგენი რომ მქონდა ხოლმე. ანუ ბაღში არ მახსოვს. აუ მე მახსოვს ბაღში. ანუ 2010 ბაღში მქონდა და სხვა რაღაცეები იყო რა. ეგ ზუსტად მახსოვს რომ ბაღში თუ ატრიალებდით ხოლმე. ბაღი ძალიან ბევრი მქონდა. აი ასე მქონდა ხოლმე. აი იმდენს ვაგროვებდით ხოლმე და ყველა თამაშობდა ოღონდ ყველა აი ყველა სპორტი მიუხედავად იმისა რომ შეიძლება ფეხბურთი არ ვიცოდეთ რაღაც მაგრამ რონალდო მესი და ნეიმარი მახსოვს ეგ სამი ტოპ 3 იყო მაშინ რომ ანუ ყველას უნდა ქონოდა ეგ რა აი გარკვეულწილად და ბანძი ვაღიაროთ რომ ნეიმარი თავის პიკში რო იყო აი აქ უნდა დადო მაგრამ მაგარი იყო აი ძალიან აი ეგ გაიგრძელება მეგონა ადრე მეგონა რომ ყველაზე სწრაფი ადამიანი იყო ნეიმარი რატომღაც მართლა პატარა მეგონა რომ ნეიმარი და ყველა მაგას მეუნებოდა რა რომ აუ შენ ნეიმარის კარტები გაქვს და იქ ყველაზე სწრაფიო და დრიბლშიაო მაგარიაო რა და მე ასე არ ვიყავ რა დრიბლი რა ვაფშე ასე არ ვიყავ ფეხბურთს რა ერთი მახსოვს ათობანოს თამაშობდით ხოლმე ჩვენ სტადიონზე და კარებში არასდროს არ ვდგებოდი მე კარებას ვერ ვიტან ანუ არასდროს არ დავდგები კარში აი და ღმერთო აი რა უნდა მოხდეს რომ მე კარში დავდგე შანსიც არ არის ძალიან დიდი და აი ეხლა შეიძლება ძალიან ისე ცხუში რომ მოხდეს გავგიშდები ეხლა შეიძლება ძალიან რაღაცა არ ვიცი რა ეს ჩემი გადმოსახედია და შეიძლება რაღაცა ძალიან აბსურდული ვთქვა მაგრამ ჩემი აზრით ფეხბურთს რო თამაშობ ორი პოზიცია არის ყველაზე რთული ერთი ეს მეკარეობა მეორე კიდე კაპიტნობა იმიტომ რომ ორივეზე აი ყველაზე დიდი რაღაც ასე მგონია რომ ყველაზე მეტი რაღაცა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა არ ხო ელენი არის შტერი I don't like those lips and chains and you can turn me down never me baby Sata Madridis film Jersey Donnarumma იტალია მგონი კი იტალია ხო მესი არის კაპიტანი არის არგენტინის კაპიტანია ეხლა არის მაიამიში თუ არ ვცდები ხო მაიამიშია ბარსელონიდან გადავიდა მაიამიში ელენე ის ვიდეო რა შვება თმა მიღებს აუ ჩემი კომენტარია ხო არ ვიცი შემდეგ ერი კრისტიანო რონალდო his former ანუ ჩვენ გვიყვარს ძალიან რონალდო მაგრამ ხანდახან ძალიან ბევრს არ წუწუნებს კი ხანდახან მგონია რომ იტიროს ანუ იმდენად ნერვებს მიშლის ხოლმე რა ანუ მგონია რომ ეხა იყოს იცი რა ეს კითხვა ვაფშე კრისტიანო რონალდო და მესი კი არა მარადონა ვაფშე ყველა კი მარადონა of course ყველა ჯობია ნუ needs აქ
და განვითარებაც მისცა თავის ნიჭს. ანუ შრომის მოყვარეა, ძალიან ბევრი იმუშავა და აი როგორც იცახიან ხოლმე ნიჭი შრომის garaში არაფერი არ არის და ხო აი მესიზე და რონალდოზე რომ მაგას ამომე რომ ანუ ერთი ნიჭია და მეორე შრომა. ანუ ეგ ძალიან დიდი სისულელე მგონია. აი ძალიან დიდი. იმიტომ აუ მესი არის ცაცია სხვათა შორის კიდე. ხო. ეგ უნდა ვთქვათ. ესეც. ლუკა. მოდრიჩი. ლუკა მოდრიჩი. ცოტა აი ვიზუალი მინდა გავჩეჭო თუ შეიძლება. ეხლა no offense, მაგრამ ой, რაღაცა ცხოველს გავს და ვერ ვიხსენებ რას. ველენე. Ონტრეცკავს. აუ სვიჩი დიღოტავი და არ ყვერდი ცხური ტრედისავით აქ მინის კარტ. აუ. აი ხო, მაგრამ კარგი მოთამაშე რაც თავარია. ძალიან კარგი მოთამაშეა. კაი გადავაი ჩანდეგი ეს არის კილიან მბაპე. ნა კილიან მბაპე. World Cup winner რანაირად არის? World Cup winner რანაირად არის? გოგო იმარჯვეს მაგათ. World Cup-ი როდის გაიმარჯვა პარის მან, რა ქვია, საფრანგეთმა. როკოლო World Cup winner. Guys, we get it. 2018 World Cup-საც იყო. მბაპეზე რაც შეიძლება ითქვას არის ის, რომ ნიჭიერია, მაგრამ კუსგავს რა შენ მომხო. მართლა ის ნინჯა არის მართლა. აღონდ კუს არის რაღაცნაირი არის რა, აი. დიად არ შეუნდებს რა უყურებ. მბაპეზე ოდესმე გაგვიგვია. ვაიმე. მბაპეს ოდესმე შეყვარებული ყოლია? თუ გახსოვს. არ მახსოვს. ხალე. ის კაი რაღაცა თქვი. აი მესი რომ ერთ გული აი თავის ცოლის. და მეტი არავინ არ ყოლია. რონალდოს რამდენი პარტნიორი ყავდა? ისიც კი არ ვიცით, დაჟე პირველი შვილი ვისგან ყავს. და რონალდოს ცოლი იდეაში. უი, ეგეც უნდა ვთქვათ, რომ ახლა დანიშნა რონალდომ ჯორჯინა თუ რაც გემქავს. ხო, თავის ცოლი. ანუ ახლა დანიშნა, ხო, შვილი თუ რამდენი წელი ახლა და არიან. ანუ ახლა დაინიშნენ. ანუ თან უყურთ საოცრება ბეჭედია. არა? ძალიან კარგი. ანუ როგორ ვიყავი, ძალიან კარგი, აი ძალიან მაგარია, მაგრამ ჩვენთვის ზედმეტი იქნება. აი პირადად. ხო, მაგრამ ახლა ხო ჯორჯინასთვის არ იქნებოდა ზედმეტი. არ იყოს სუპერ გოგო. ეგ მაღაზიაში რომ მუშაობდა არ იყოს იმართლე. ხო, ეგ იყო რომ ვითომ ანუ ხალხისთვის დაებნიათ. ხო, მაგრამ და მე მოიყვანა. Strawberry. Okay. Okay. Perera. ახლა და არაფერი მაგას იდახი. ეგ გადავიყვანა და მაგის გამო არ უყვარდა. ჯორჯინია რა. ვითომ არ არის მაგის ღირსიო რა. მაგ კაცის ღირსიო. კი დაუყარა შვილე. ხო, თაჩი გაიდა მე. რონალდინიო, guys, რონალდინიო ტაში დაუკრას რონალდინიოს. მგონი რონალდინიო არის ერთ-ერთი იმის განსახიერება, როგორ შეიძლება ადამიანი იყო ძალიან კარგი ფეხბურთში, მაგრამ ამ დროს, ანუ, არა, კარიერისტი არ იყო რა. ეს არ არის კარიერისტი, იმიტომ რომ გართობაზე იყო სულ. მაგრამ ეგეც ნორმალური მგონია, როცა შენ იმას გინას საკეთებ. ანუ, რეალურად კარგად თამაშობდა. ანუ იღებდა, ძალიან კარგად თამაშობდა. მაგრამ ანუ იმით იღებდა ბედნიერებას რაც საკეთებდა, ანუ დააკმაყოფილა იმან რომ ესეც ცოტა ხანს თამაშობდა. და მე ერთობოდა ნუ. რა ვქნა ხა ეგეთი იყო. ნეიმარიც ეგეთი რაღაც მომჩი თუ დაარკვირდები. კი, ნეიმარიც ეგეთია. რონალდინიო საიდან არის? ბრაზილიიდან არა? ბარსელონა. ჯიში, ავტომატი ჯიში. გული მწყდება სხვა შორის მასში თამაში რა. აუ ხო, ჩემთვის ყველაზე მაგარი დღე, შენთვის ეგ დღე არის. და მაგას ვიტყვი. ვიცი უკვე რა. ხო, აი საქართველოს გაერთიანების დღე იყო. მართლა, აი ჩემი აზრით მაგ დროს ევროპაზე ამოტრიალდა ყველაფერი. ანუ ევროპი, კი, ანუ ევროპის მე როეთში გავედით თორს, აღარ მახსოვს, ნუ მოგე საბერძნეთი რო დავამარცხეთ. საბერძნეთი დავამარცხეთ ბოლოს. ხო, საბერძნეთი, კი, პენალტებით. ეგ იყო, აი საოცრება დღეს, საოცრება დღე, მე არ ვიყავი დინამოზე სამწუხაროდ. არც არ ვიყავი. სახლში ვიყავი? ხო, სახლში ვიყავი, ოჯახთან ერთად ვუყურებდით ფეხბურთს და სხვა შორის პირველი ანუ პირველი ის იყო ესე რომ ყველა ერთად ვუყურებდით. მე ანუ მამა არ არის, ახლა მამა მაშინაც არ ყოფილა აქ, მაგრამ აი ყველა რო ვუყურებთ ერთად ბაბუსთან, ბებოსთან, ისინიც გოგოებიც იქით თავისთან და აი ისეთი მეც როგორ ვიყავი ღამის მე ხო კონცერტი გააგრძელეს მაგათ და ტელევიზორში ვუყურებდი აი არ და იცი როგორ მე გარეთ ვიყავი მე ვიყავი ორმელიანზე
იქ ბაზარში. იქ იყო დიდ სცენაზე და ანუ თან ახლა ძალიან აი უაზრობას კი არა მომიყავს ხალხი, მაგრამ არ ვიცოდი რა ხდებოდა. ანუ რა ვიგებ თუ და მივდივართო რა ევროპაშიო თუ რაღაც ეგ და ანუ ეგ ვიცოდი თუ მოვიგებდით ევროპაში მივდივართ. მან ზე ორი სართულია და მეორე სართულზე ხალხი დახტა. საზარებდა იქაურობა და მეთქი ახლა ვაიმე ჩამოვარდნე თქო და წამერის გარეთ ერთი ამბავი იყო მეტრო ისევ ღია იყო ანუ ხონა დახურული იყო 12-ზე და ღია იყო 2 საათამდე იყოთ რაღაცა და თავისუფლების მოედანზე იქ ცენტრში რა ხალხი მოდიოდა ყვიროდა ო საქართველო და რაღაცა და მე რეკაკრას რუსთავზე მოსულან ბიჭები და მე კიდე მაგ დროს წამოვედი სახლში და დაჟე წარმოიდგინე და ხალგაშიც კი ერთი ამბავი იყო სახლთან ის რა ხო იცი აი ჩვენ რო პრიკოლი რაღაც რო შევ კი ბატონო მაგას ქონდა მაგარი ვიდეო აი ეგ უნდა TikTok-ზე მაგ რეპორტაჟი ეგ ვიდეო აი მე თქვა ეხლა რომ მაგის ვიდეო ვიმინა კი ეხლა სუმეტირება აი ეს ეგ ალბათ ყველაზე ეგ იყო გარდამტეხი მომენტი არა სანამ საბერძნეთთან ეკნებოდათ ეგ ბულგარეთთან ქონდათ მე ბულგარეთის თამაშიც ვუყურე მე იყო საბერძნეთი და ძალიან კარგი მუხტი ქონდა აი მართლა ძალიან რაღაცა საქართველოს სხვა მუხტი ქონდა და მაგის მერე დაიწყეს მაგის მერე წამოვიდა ფეხბურთი უფრო მოთხოვნადი საქართველოში ბავშვებს ახლა რომ აი ყოველი მეორე ფეხბურთზე დადის და ყოველი მეორე ფეხბურთს თამაშობს ქუჩაში ვიცი რომ ნაკრების არც ერთ თამაშს არ ტოვებ აი სულ უყურებთ ხო ეგრეა დაჟე მარტო ნაკრები მარტო ნაკრებისაც არა მაგრამ აი იმდენად მნიშვნელოვანი გახადა მაგ დღემ ჩემთვის ფეხბურთი რა მიუხედავად იმისა, რომ მართლა ძალიან მიყვარს ხალხმა ფეხბურთს გიждები. უბრალოდ ვერ ვუყურებდი, არ ვუყურებდი, იმიტომ რომ სახლში დიად არც უყურებენ ფეხბურთს ჩემთან. ხვიჩას მაგალითად ახლა სულ უყურებს. PSG-ში რო თამაშობს, სულ უყურებს. აი. მე მგონი ყველა ვუყურებს. კი, ყველა უყურებს. იმიტომ რომ ანუ ჩვენი წარმომადგენელია რა. კი, ძალიან მნიშვნელოვანია ხვიჩას თამაში ჩემი აზრით. კი. იმიტომ რომ ჯერთი ხვიჩამ, ანუ არა მარტო ხვიჩამ რა, მაგრამ აი ხა სხვა სპორტებში რო გადახვიდე, გეხვეტები თვალიშვილმა ანუ თელ საქართველოს გააცნო ალბათ თოფურია მას თოფურია ხვიჩას იმდენად დიდი წვრილი უძღვის მაგაშიც რო არ ვიცი იმიტომ რომ ფეხბურთია ზოგადად ცნობადი ყველაზე ცნობადი სპორტია მგონი ხო ანუ ამერიკაში არ არის ყველაზე ცნობადი ფეხბურთი არა ამერიკაში ამერიკული ფუტბოლი ხო ეს არის ზლატანი აუ სხვადასხვა იბრაჰიმოვი ზლატანი სხვადასხვა ძალიან დიდია აი დევივით რა ასე მგონია. ჩე. მე მგონი არ მაღალია. ძალიან მაღალია. 6 foot. ხო, მაღალია ძალიან. 6'5" striker. ორ წამს ეს არის ამაგერც ნერა. მე თვითონ 95-ია girl. მე კარები როგორც არის ზუსტად ისეა. და რა პოზიციაზე თამაშობს? მგონი ფორვარდია. ირა. სიგუა იყო ხო ეხა რომ მიეჯახა იმას. აი რა საშინლად მიეჯახა ხახნა გული გამისკდა. მე როგორ მიეჯახებოდი, ვერაც ვერცავდგებოდი ალბათ ვერასდროს. ეხლა სხვა შორის ხო, კაკეთე სალიამ ძალიან მაგარი მოთამაშეა. და ხარებაშვილი. ეს ნეტა ვინ არის? უი ამან გაიტანა გოლი. წინა თამაშზე ამან გაიტანა გოლი. 8 ნომერმა. აი 8 ნომერი ვინ არის? ეგოიანმა გაიტანა გოლი. ელენე სვანია ხალხი და სვან ხალხს მოძებნის ფრთხილად იყავით და გადგებათ სახლში არა ძალიან მაგრა ითამაშა კი კარგად ჯერ ერთი იქიდან დავიწყოთ რომ ჩემი საყვარელი ციფრი აქვს თან აი ორწამს წინა თამაშზე ითამაშეს დეისაძე ეს ვიცი დეისაძე ვინც არის კი დიეგო მგონი არ თამაშობს ეს გოლი საქართველოში არის ტაბატაძეც ვიცი მე ხო მე მგონი ტაბატაძე მიეჯახა და სიგუა იყო სიგუა კაპიტანიც იყო დაჟე წულკიძე თორქიფანიძე ანუ ლორდ ეგოიანი ბაბადეთ ეს სათვალები არ ეცია და ხარებაშვილი არა თამაშობს ძალიან და მაშინაც თამაში რო ვიყავით ძალიან კარგად თამაშობს ეს რო ვიყურებს ახლა ხაშუში ის უნდა ვთქვათ რომ აი დიდი ნაკრები რო გავიდა ევროპაზე ესენი პატარებიც გავიდნენ ევროპაზე და ძალიან მაგარი იყო და იმედია იგივე გამეორდება ეხლაც და ოღონდ ორივე გაიმართებს რა აი გარ ვიცი რამდენად მოხდება მაგრამ წინა ეგ რო გავიდნენ ევროპაზე ეგენიც პენალტებიც წავიდნენ
პენალტები იყო მანდაც და თან კარგი ბევრი პენალტები უტყე. თვალებში უნდა გავიგე. კევინ დე ბრუენზე უნდა ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ კევინ დე ბრუენზე საცდავი ადამიანი მგონი არ არსებობს ჩემი აზრით. ანუ მართლა ხახნო. ანუ ტიპი ასე არ დააფასონ. ანუ არც ერთმა გუნდმა არ დააფასოს თავიდან. აი მართლა არავინ არ აფასებდა. დაჟე უღალატა კიდევაც ხო? იმ შეყვარებულმა. თუ არ ვიცი უბრალოდ წავიდა. უღალატა თან თავის best friend-თან. თავის საუკეთესო მეგობრებთან უღალატა თავისმა შეყვარებულმა როგორც მაგას. ანუ მე მჯერა რომ კევინ დე ბრუენს კარგი მომავალი აქვს. ვის? კევინ დე ბრუენს. რა მომავალი ძმა ბერდება უკვე. სერგეი ბესკი. მოდი ვილაპარაკოთ რობერტ ლევანდოვსკიზე, იმიტომ რომ ლევანდოვსკი ლამინიამა. გავიტანე. მე დიახ. ლევანდოვსკიზე მინდა ის თქვა რომ გონია რომ პატარა ბავშვი არის სამდვილეში და არ არის დიდი კაცი. ხო. ხახო. ვარ წადებას მე ვიტყვი თუ შეიძლება. აი მარის აი ეს ფეხბურთელი მე-19 ადგილზე რატო ჩავს უბრალოდ უკაცრავად. კაკა მე-19 ადგილზე რატომ არის უნდა მითხრათ ახლავე. კაკას აი ხო ახლა თავი გაანებე ვიზუალს და დავიწყოთ იმით. მაგრამ ეს თამაშიც perfect. კი, კარგი. ანუ perfect. ანუ პროსტა მაგის ცოლს ვერ გავამწყობ წეჩიკი. მაგას დაშვიდოდი ესეა. ეს კაცი არის სრულყოფილი. ნეიმარი. ნეიმარი 20-ზეა. ხო რა. მაგრამ ბარსელონა PSG-ში რო გადავიდნენ ორივე ეს და მესი. ეგ რა იყო უკაცრავად. ლუის სუარესი. უი, სუარესზე მინდოდა არ ვიცი ხა სწორად მაგის სახელს არა, მაგრამ იკბინება. კი, გოგო, ვიკბინება თქო. წითელ ბარათაც მიიღო მე მგონი ძალიან ანუ ხახნო ცხოველია იკბინება. იკბინება. აუ წეჩი მაგის ვიდეო ნახე და იცოდები ვიცი რა. რატო იკბინება? ანუ უკაც აგრესივი. ჩემი ძაღლი არ იკბინება. ხო გვიკვინება ნამდვილად. კი, სუარესი. სუარესი ყველაზე კარგი ტრიო იყო ნეიმარი, მესი და სუარესი. ხო. სუარესი და ესკბელებით. თუ მე მინდოდა მეთქვა იმაზე, რომ მესიზე ამობე რომ FIFA-ს პრინცესაა თქო, გახსოვს რო გითხარი. იმიტომ რომ არა უყია არა. ანუ არა უყია არა, უბრალოდ ანუ ვიდეოები მინახავს და ყველა მაგას ამბობ რომ ეს არის FIFA-ს პრინცესაო. ანუ მართლა ეს ამბობ, იმიტომ რომ აი ძალიან favorite child არის რა. აი ეგეთი მომენტი აქვს. რა favorite child არის და პრინცესას იცახიან. ყველაზე დრამატული ფეხბურთელი ვინ არის? ნეიმარი. ხო. აი მე ნეიმარი მაგრას რეალებდა ხოლმე. ნეიმარი ხო. სუზირს ეგდო. კიდე მაგიტო ეძახია. მაგიტო ნუ შეარქვეს ვითომ ხელი რომ დრამატული არა. იქცეოდა და ნეიმარი მაგიტო ქვია? არა. აბა დრამატული. ეგრე ქვია დრამატული? არა, ეგ იძახის ხალხი რომ დრამატული. მაგრამ რონალდოც ძალიან კი, რონალდო ჭინჭყელი. აი, მე რა დაიქნება ჭინჭყელი ბავშვი. ჭინჭყელია. ეს ნეიმარი დრამატულია. ის FIFA-ს პრინცესაა. ეს ჭინჭყელია. აუნა, არც ერთი კაცი არა. ნინილდიზი. კენან ილდიზი თუ რაღაცა. კენან ილდიზი ძალიან სიმპათიურია. მაგრამ მაგის გამო ფეხბურთზე არ წავიდოდი. არის ხახნო მაგრესი ტანი აქვს. ტანი ნახე მაგის. აი არ არის, არ არის. კაცურია, აი კაცური ტიპია. აუ, კაცური არა, ის არის ერთი პედრიმო. ორნა მოარტყეს წინა თამაში თურქეთთან თამაში ორნა მოარტყეს ხელი ელში. რონალდოს ვისხმი, რონალდო იგივეს არაკეთებს? ანუ ხო, მაგრამ ერთი მოარტყეს და მე მამადაშვილი მივიდა წყალი დაალევინა. ეგ არ არის ძმა. აუ, ერთი ეგ უნდა ეგ არ არის კენან ილდიზი, ის ხო ბიჭია, ის ბარსელონაში თამაშობს. არა, არა, გოგო, რეალში არა, რეალში თამაშობს ის ბიჭი. ვიცი რე, თურქეთი, აი, ეს ბიჭია. აი, ეს გოგო. აი. მე ეს ორი სხვადასხვა ვიღაცა? ხარ გოგი. ეგ ბიჭი ვაფშე სხვა არის, გოგო. და მე მეგონა ეგ თამაშობს რეალში. რა სიძახი. ხა, კენან ილდიზი და ეს მეორე პატარა ბიჭი რო ეგ ეგონა, რომ იყვნენ ეგ ადამიანები. ხედავები, აი მე მართლა ყველაფერს გეფთები ერთ ეგივე ადამიანები მეკონე. და აი არ ვიცი. აი, გეთახმე მაშინ კენან ილდიზი რო სიმეტრია. ის ბიჭი მახსოვდა. წყალი დაალევინა მომარტა. და ერთი ეგ გვაქვს ძალიან კარგი ალბათ, რომ სტუმარის პატივისცემა ვიცით. რა თქმა უნდა, სტუმარს მასპინძლები. ვაჟამ, ტყუილაკი არ დაწერა სტუმარს. ხო რა, ანუ ეს არ მევასება. აი მინა მაღიზიანებს 8 ნომერი არ ვიცი ვინ არის, ვინ არა. 8 ნომერი ვიხარ, გამოდი.
მაგრამ უი სხვა შორის ამბობდნენ რომ ფანებთანო ძალიან ისე იქცევა ამ ბოლო დროსო რომ ანუ ძალიან ეგოიზმი დაემართაო და არ მიდისო მაგას ციხიან შენ რომ მოგტონს ქერათმიანი არ თქვა ეგარი ჩემი არ ვიცი სიყვარული ლუკ აქვია მგონი ორწამს ლუკ რაღაც გვარი ქონდა რაღაც ლუკ ბორდვალი თუ რაღაც ლუკას ბარგვალ არ ვიცი აი უსაყვარლესია ანუ ორწამს უსაყვარლესი არის სიმპათიურია არა საყვარელია ანუ ორწამს სიყვარული არის ლამაზია კაი მოდელია რა ანუ მაგას ფეხბურთი არა მაღალი არ არის მეტრა 80 და რაღაც იქნება 86 ალბათ ჩემზე 87 რონალდოს იმაღლა მაღალია და 4 რა მაღალია 70 არა ხა მე მაღალი ვარ და ჩემთვის არ არის რონალდო არ არის ჩემთვის მაღალი ანუ საერთოდ არ არის ნუ მე 3 სანტიმეტრის მაღალი 4 სანტიმეტრის მაღალი არაფერი არ არის აი 90-დან უკვე მაღალია ჩემთვის 90-მდე აღარ არიან მაღლები არა ის ვთქვათ რომ აი ქართულ ფეხბურთელებში შენი აზრით ვინ არის ყველაზე სწრაფი მე მაქვს ვარიანტი საკვეთად მე ვიყავს კაი ვიცი ზური ძალიან სწრაფი კი ხო მაგრამ ანუ ცოტა იმ პერიოდში აი როცა ევროპაზე გავდიოდი და რაღაცა გოლები ბევრი აცილა ცოტა გაბრაზებული იყო მაგას ხოთაშორის მაგრამ არა სწრაფად არ ლამინ იამალ მოდი იამალზე ვთქვით უკვე ძალიან ბევრს ლაპარაკობთ შემიყვარდა უკვე ფუტბოლი ნაკრები შვილო ნაკრები არა ვარ კარგი დავიყალებ აღარ ვიცი რა ვილაპარაკო არა გაჩერდი მე ვიცი მე კარგად ვილაპარაკობ ძალიან სამდე დავდოთ ეს YouTube-ზე მოსვენ დავდოთ სირცხული აუ ნახომდის ვამბობთ რა სემდადე 1 2 3 კარგად კარგად თუ ნახავდი კარგად ნახომდის გუდბაი ბაკა ბურგერ მაგას ბოლოში ვიტყვი რა კარგად ბურგერ